დილამშვიდობისა დღეს 23 აპრილია დილის 8:30 პირდაპირ ეთერშია გადაცემა ერთსულოვნების დილა. მომდევნო საათნახევრის განმავლობაში თქვენთან ერთად ელისაბედ აბულაძე და გეგინებ სიტყვებზე ვიქნებით. მშვიდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას. მოგესალმებით ყველას, წარმატებულ დღეს გისურვებთ და შევეცდებით რომ საინტერესოდ წარმართოთ თქვენთვის ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ახლა საეკლესიო კალენდრის დროა ჩვენს ეთერში. შევიტყოთ თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს 23 აპრილს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. ოცდასამ აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს თემურ ლენგისდროს ქვაფთახევის მონასტერში წამებულებს. წმინდა მოწამეებს ტერენტის, პომპიოს, აფრიკანეს, მაქსიმეს, ზენონს, ალექსანდრეს, თეოდორეს და სხვებს. წმინდა მოწამეებს იაკობ ხუცეს, აზადან და ავდიკი დიაკონებს. წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ მეხუთეს, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გიოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონსს. შემოგვიერთდება კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცრიშვილი. მოძღვართან ერთად ვისაუბრებ თემაზე მზადება მაცხოვრის აღდგომის ბრწყინვალედ დღესასწაულისთვის და დღესასწაულის არსი. აზერბაიჯანის ილია ჭავჭავაძის სახელობის კახის სახელმწიფო ქართული დრამატული თეატრის გასტროლი რუსთაველის თეატრში, სწორედ ამ თემაზე გვექნება დღეს ჩვენ საუბარი. თემაზე სასაუბროდ შემოგვერთება სტუმარი კოტე ბარიხაშვილი, რომელიც გახლავთ ამ თეატრის წარმომადგენელი და ორი სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი, როგორც ვიცით, გუშინ ერთი სპექტაკლი წარმოადგენს რუსთაველის თეატრში, ხოლო დღეს მეორე სპექტაკლების შესახებ გვექნება დაწვრილებით სწორედ საუბარი სტუმრებთან ერთად. ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ფსიქოთერაპევტი, ჟურნალისტი, ტელეწამყვანი თიკა წერეთელი. სტუმართან ერთად ვისაუბრებ თუ რა სიწვევს ბავშვების მიმართ გამოხატული აგრესია უფროსების მხრიდან. გადაცემის დასკვნით ნაწილში შემოგვერთდება საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი. 9 ივნისიდან 16 ივნისის ჩათვლით ეწყობა მომლოცველობითი და შემეცნებითი ტური ბერძნული კუნძულების სიწმინდეები. ასევე ვისაუბრებ სხვა დაგეგმილი მომლოცველობითი ტურების შესახებ მარიამთან ერთად. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, აცილებლად უნდა გაატაროთ მომდევნო საათნახევარ ჩვენთან ერთად. ნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება დღეს სრულიად საქართველოში და ამინდის პროგნოზის შემდეგ მომა დავით შემოგვერთდება სტუდიაში. დროებით.
დავბრუნდით ეთერში სტუდიაში მოძღვარი შემოგვიერთა, რომელსაც ელისაბედი წარმოგვიდგა. სიამოვნებით, დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ფილმსახური დეკანოზი დავით ციცკიშვილი. დაგვაწერთ დავით. დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის, ჩვენთან სტუმრობისთვის. გვიახლოვდება ადგომის ბრწყინვალე დღესასწაული და ბუნებრივია ჩვენი სასაუბრო თემაც არის სწორედ ეს პერიოდი, რომელშიც ახლა ვიმყოფებით. მარხვის მე-6 კვირა არის უკვე და აღდგომის დღესასწაულამდე ჩვენ ზეიმობთ ლაზარეს შაბათს, ასევე ბზობის დღის დიდ დღესასწაულს, ხოლო შემდგომ უკვე იწყება ვნების შვიდეული. აი ვისაუბროთ სწორედ ამ პერიოდზე, დავიწყოთ ლაზარეს შაბათით, რას აღნიშნავთ ამ დღეს? ლაზარეს შაბათით აღნიშნავთ ლაზარეს ყრეთით ადგინებას. ეხა ესე დრო მოვიდა, რომ სახარება თითქმის ყველას აქვს წაკითხული, ადრე ეხა კომუნისტურ პერიოდში ცოტას ჰქონდა წაკითხული, ასე რომ ყველამ იცის ლაზარეს ადგინების შესახებ, როგორ სამი დღის მიცვალებული მაცხოვარმა როგორ აღადგინა. აი ამ დღეს აღვნიშნავთ ჩვენ და რაცნაირად აი ლაზარე საქართველოსთანაც არის თითქოს დაკავშირებული, იმიტომ რომ ცნობილი წინასწარმეტყველებაა იოანე ზოსიმებერის. დიახ. ამ წინასწარმეტყველების მიხედვით ქართულ ენას ლაზარეს ენას უწოდებენ და მაცხოვარი რომ მოდის მეორედ არა ქართულად განჯის კაცობრიობას და აი ამ ენაში, ქართულ ენაში ბევრი საიდუმლოება არის, ასე ვთქვათ, დამალული. მე ესე ვიტყოდი და ეს ლაზარეს, ასე ვთქვათ, სახელი და ლაზარეს ენა რაღაცნაირად სიმბოლო იყო ქართველებისთვის საქართველოს და ამ ენის აღორძინების და აუტკომის, მე ესე ვიტყოდი, ასე რომ ეს კავშირიც არის ქართული. დიახ, მამა გაბრიელის სიტყვებია, ხომ? თუ არ ვწდები, რომ უფალისი აღადგენს საქართველოს, როგორც ლაზარი აღადგინა, რომელსაც არც ერთი ნეკნი არ აქვს და ასევე საქართველოს მთელი თავისი ისეთი კუთხეებით იქნება აღდგენილი და გაერთიანდება. ხო, ნუ ესეთი არის მამა გაბრიელის სიტყვები, თუ არ ვწდები. ხო, ეხა შეიძლება ზუსტად ვერ მოვახდინე ციტირება. ო, ესეთი თემაა, რომ ზოგისთვის შეიძლება სახამოშო იყოს, იმიტომ რაღაცა თითქოს ერის განსაკუთრებაზე უსვამს ხას, მაგრამ პირადად მე ჯერა რომ ადრე თუ გვიან ჩვენ მაინც სულიერი კუთხით განსაკუთრებულ მისიას შევასრულებთ, იმიტომ რომ ხა მართლმადიდებლობაზე უფრო დიდი არც არაფერი არ არის სამყაროში და ქართველებს გარკვეული კუთხით ნიჭი გვაქვს აი ამ მიმართულებით. როგორი იყო საზოგადოების რეზონანსი მაშინდელი საზოგადოების ლაზარის აღდგენებასთან დაკავშირებით? ეს ხომ იყო უდიდესი სასწაული, იმიტომ რომ ლაზარეს უკვე ლაზარეს ხეული უკვე იხრწნებოდა, ანუ მას ხრწნა ჰქონდა დაწყებული. რა თქმა უნდა, აი უამრავი ხალხი მოაწყდა და თვალნათლივ დაინახა მაცხოვრის, ასე ვთქვათ, სასწაული. შემდგომ უკვე ბზობა, წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც მაცხოვარი შედის იერუსალიმში და პალმის სტოტებით ხვდებიან მაცხოვრს ოსანას და მალევე უკვე ჯვარზე ხდება მისი გაკვრა. ანუ როგორ არის ცხოვრება მოწყობილი, რომ აი სიყვარულის გამოხატვიდან დიდ სიძულვილამდე შეიძლება ერთი ნაბიჯი იყოს. აი ეს რა ხდება ამ დროს ადამიანის გონებაში, გულში? როგორც ფსიქოლოგს ისეც გეკითხებით, როდესაც ვთქვათ ერთი კვირით ადრე ოსანას უგალობ ეგებები დიდი პატივით და შემდგომ უკვე ერთი კვირის შემდეგ ამბობ ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი. აი ესეთ შეძახილებით ხდებოდნენ მაშინ ხალხს. ხო, აი რა ხდება? საერთოდ იცით, აი ზოგჯერ ქადაგების დროს ხატონად მიყვარს ხოლმე წარმოდგენა და ვეუბნება, ეხა წარმოედგინე, ცხოვრობდა იმ ეპოქაში მაცხოვარი რო იყო და იმ ქალაქში დადიოდე, სადაც მაცხოვარი დადეს. ეხა აი რუსთავოზე რო მაცხოვარი შეხვდეს, წარმოედგინე. ამაზე დიდი ადამიანი ხო სამყაროს არ მოვლენია და ვერ იცნო. აი მადმოსილ ადამიანებს გრძნობს რაღაცნაირად კაცი. მშვიდდება, წყნარდება, წმინდას რო შეეხო და ღმერთთან ქონდა საქმე და
მიკვირს აი ადამიანური სიბრმავე, როგორ შეიძლება რომ აი მაცხოვრის სიდია და ვერ დაენახათ. მე ესე ვიტყოდი. მოციქულებიც კი, რომლებიც უფალთან არიან, შეშინდნენ, ხო? შეშინდნენ, რა თქმა უნდა. ხო, წმინდა იოანე ღვთისმეტყველი და დარჩა. მენოსაცხება დედები და ღვთისმშობელი და ჯვარცმის დროს. სხვათა შორის აქ გარკვეული კუთხით ქალური ბუნების უპირატესობასაც უსვამენ ხოლმე ხას მაშინ, როდესაც მამაკაცები ესე შეშინდნენ, ქალები მისი ერთგულები დარჩნენ, ასე რომ ეს მომენტი ზოგჯერ რაღაცნაირად წინ იწევს. და ალბათ ისიც შეიძლება რომ გამოიყოს, ვიქრო ეუბნებია რომ თუ ესეთი შეგილეო ტაძრის ადგენაო და ესეთ სასწაულთ მოქმედი ხარო, თავი იხსენიო, ჩამოდიო ჯურიდანო და უშველო შენ თავს. ანუ ადამიანი რაღაცნაირად ელის ალბათ მიწიერის სიძლიერის გამოვლინებას და ეს მოდელ თავრებიც რო დაუპირისპირდნენ იქაური, ასე ვთქვათ, ფარისევლები ზოგჯერ აი როდესაც მოთხოვ ჩვენ ბუნებაში ზის, ზოგჯერ როდესაც ძლიერნი ამა ქვეყნისანი გამოყოფენ ადამიანს და გარიყავენ და ავიწროებენ, ეს თვისება ეხაც ბევრჯერ მაგ დაჭერილი. არა, უკვე თითქოს სვავებივი დაახვევიან ხოლმე ადამიანს. ახლა რამდენი ადამიანი იყო კომუნისტურ პერიოდში, როდესაც ებრძოდა მაშინდელი ხელისუფლება, ბევრი განუდგა, ურთიერთობისაც ეშინოდა და ახლა უკვე ისინი დაფასებულები არიან, მე ესე ვიტყოდი. ასე როდესაც ხელისუფლება რაღაცნაირად გაწირავს ადამიანს, ბევრს ცნობიერება ეცვლება და შიშის თუ იმის თუ ამის გამო ზოგჯერ განზრახება. და შეიძლება ისე უარყოთ ადამიანი და ვერ ვიცნოთ, როგორც პეტრემ უარყო უფალი, ხომ, სამჯერ მამის კლიმამდე. რა თქმა უნდა და ეგეც. თუმცა მას შემდგომ მქონდა უდიდესი სინანული. უდიდესი ხო და ნუ ესეც რა თქმა უნდა რეალობაა, მაგრამ ამდენი ხარ რომ მაცხოვრის გვერდით გაატარებ, რაც არ უნდა განსასწრებელი იყოს თითქოს. როგორ უნდა შეიტანო მის ძალმოსილებას და სიდიადეში ეჭვი, მაგრამ ფაქტია რომ მოციქულებმაც შეიტანეს და აქ ახლა ცოტა ის თამამი გამონათქვამა, მაგრამ რომელი განკითხვა განეკითხეთ, არა, ჩვენ რო ყოფილიყავით მათ ადგილზე, შესაძლებელი რა თქმა უნდა ადვილი ჩვენც იგივე დაგმართოთ. იქ აი ამ კვირას აკითხული სახარების შინარსაც თუ გავიხსენებთ, აი რას ეუბნებიან ზებედის ძენი უფალს, ანუ მათაც აქვთ მოლოდინი მაცხოვრის ანქვეყნიური დიდების. კი, აი ჩვეულებრივ ეს იყო ებრელი ხალხის შეცდომა, რომ აი როგორც მიწიერ მეფეს, რომელიც ძალაუფლებას მოუტანდა, ებრაელებს გააძლიერებდა ამ ქვეყნიური კუთხით, ისე ელოდნენ და არა როგორც სულიერ, ასე ვთქვათ, მსხნელს. მამა და ადამიანმა რომ ირწმუნოს უფლის, არსებობს ასეთი სურვილი დღესაც და მოსაზრება, რომ ჩემს თვალწინ მოხდეს მსგავსი სასწაული, როგორც თვალნათლივ ნახა ხომ ადამიანმა ლაზარეს აღდგინებით. სინამდვილეში არის თუ არა საჭირო და ჭირდება თუ არა თანამედროვე ადამიანს დღეს თანამედროვე ეპოქაში თვალნათლივ დაინახოს მსგავსი სასწაული მისათვის, რომ ირწმუნოს უფლის? სინამდვილეში ალბათ ჩვენ ყოველდღიურად ყოველდღიურობაში ვხედავთ ამ სასწაულს, უბრალოდ არ აღვიქვამთ ხომ ძაფრად. დიახ, რა არიცით, ადამიანის ბუნება ისეა, რომ რაღაცა კუთხით გინდა რომ სასწაულები იხილო. ხა თუ ჩვენ თავში ჩავიხედავთ, არა, რაც არ უნდა მალავდეთ, გინდა რომ სასწაულების მომხდენი გახდე, მაგრამ ნუ უფალმა ესე მოაწყო სამყარო. ბევრჯერ მითქოს, ზემოთ რო აიხედა და ცაზე ღმერთის გამოსახულება დაინახო, ძალიან ბევრი რამ გამარტივდება ჩვენთვის. გამარტივდება ძალიან ბევრი რამ, მაგალითად უფალმა რო დაუშვას, რომ როგორც თქვათ იქ პარიზში მოგზაურობთ, ლონდონში გამოგზაუროს საიქიოში. ყველა პრობლემა მოიხსნა პირდაპირ უნდა ითქვას. უკვე ეჭვიც აღარ დაგრჩება, რომ ის სამყარო არსებობს და არსებობს თუნდა ჯოჯოხეთი სამოთხე და წესიერად უნდა იცხოვრო, მაგრამ უფალმა სხვანაირად მოაწყო. ადამიანი ეჭვების დაძლევის, ბრძოლების, დათმენის, ეს ურთულესი პროცესია. რწმენის გაძლიერება, ცოცხალი რწმენის მოცემა ჩვენში, მე ესე ვიტყოდი. ასე რომ
უფალმა ესერე დაუშვათ, რომ ჩვენ რწმენის დონეზე უნდა მივიღოთ. როგორც მოციქულ თომას ეუნება უფალი, გახსოვთ თქვენ არა, როდესაც გამოეცხა და ჯვარცმის შემდეგ მოციქულებს. მოციქული თომა არ იყო და როდესაც აუწყეს, რომ მაცხოვარი გამოგვეცხა და ეუბნება, რომ სანამ არ ვიხილავო მაცხოვარსო და მის ვერჩიო ხელს არ ჩავდებო ხელსო არა, მანამდე არ დავიჯერებო და მაშინ ეცხადება მაცხოვარი მას და აი თავის ჭრილობაზე ადამიანებს ხელს და ეუბნება, რომ შენო მიხილე და მირწმუნეო, მაგრამ ნეტარ არისო ის, ვინსაც არ უხილავო და მირწმუნებს. ესე ცნობილი მე ესე ვიტყოდი სიტყვებია. ასე რომ ეს სცენარი ამ სამყაროს მოწყობის, ჩვენი ცხოვრების მიმდინარეობის ჩვენ არ დაგვიწერია. დიახ, სკეპტიკოსები ალბათ ლაზარეს აღდგინების დროსაც იქნებოდნენ, რომლებიც ეს შეიტანდნენ ამ სასწაულში და ვთქვათ, აი ახლაც დიდშაბათ ცეცხლი გარდამოდის, ხო, წმინდა ცეცხლი და რამდენი სკეპტიკოსია დღესაც შეიძლება თქვან, რომ არა, ეს არ არის სინამდვილე და ნამბობენ კიდეც, ხო, შეიძლება თქვან. ნამბობენ კიდეც. ანუ სასწაული ახლაცა ხდება, მაგრამ ჩვენ რამდენად ვართ მზად, რომ აღვიქვათ რეალურად ეს სასწაული და მივიღოთ ისე, როგორც არის. აი ეს მაკვირვებს იცი ეს ეშმაკისეული სიჯიუტე, იგივე რომ უყვები და ვეუბნები, აი როგორ ხსნის შენ ის, რომ აღდგომის წინა დღეს ცეცხლი გარდამოდის. არა, აი ჯიუტად იქ რა ვიცი რაღაც სისულებსაც ლაპარაკობენ, რომ პატრიარქს თითქოს ჩუმაჩი აქვს ასანთებელი, რომ ვეუბნები მაგალითად, აი თვითონ ცეცხლიც მე პირადად სამწუხაროდ არ დავსწრებიوار, მაგრამ 15-20 წუთი სხვა თვისებების მატარებელია მიიტანა ამ წვერთან ანთმასთან და არააალდება. ესეც მიუთითებს. ხო და ვეუბნები, რომ აი რამდენი სასწაულია, რომელსაც ვერ ახსნი, აი ღმერთის არსებობის დაშვების გარეშე, არა მაინც ჯიუტად თვალები უღმავდება და რაცა უნდა ფაქტები წინ გადმოულაგო, მაინც მათი გონება ირეკლავს. მე რომ მკითხო ხე ეს კიდე სხვა სალაპარაკო თემა, როდესაც ათეისტებთან ლაპარაკობდა, თუნდაც ახლა როგორი დრო მოვიდა ეს ერთმა ჩემომრევმა მითხა, ახალგაზრდებთან მიმართებით, ახლა თითქოს ათეისტებიც არ არიან, ახლა არიან აგნოსტიკოსებიო, ანუ როგორ სვამენო ეს საკითხო, რომ მე არ ვიცი, შეიძლება არსებობს, შეიძლება არ არსებობს ღმერთი, ანუ უფრო დახვეწილი ფორმა მონახა ეშმაკმა. ხო და თუ ეჭვმეპარებო ახლა რატომ მოიგლა იმისთვის თავიო? არა, ეხა წარმოიდგინეთ, ეგ ადამიანი უფლის წინაშე წარდგება სიბდილის შემდგომ, არა? უფალი ასე თქვის, რომ ეჭუგეპარებო და არაფერი არ გაკეთე ჩემს, მე რა უნდა გაიკეთო? მე რატო უნდა დავაფასო შენი ცხოვრება? ხო და ნუ აი ესეთი დროც მოვიდა და ნუ სამწუხაროდ ზოგიერთის გონება ისეა მოწყობილი, რაც არ უნდა ფაქტები გადმოულაგო, მაინც რაღაცნაირად ირეკლავს მათი ცნობიერება, მაგრამ მე რომ მკითხო მაინც ათეისტებთან, ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ აი ამ ფაქტების წინ წამოწევა და პედალირება, რომ აბა მიდი და ახსენი ეს ასწაული. და საერთოდ მე მგონია, რომ მაინც თითეული ადამიანის ცხოვრებაში, რაც არ უნდა ჩვენი ყოფა არ იყოს გაჯერებული სასწაულები, თითეული ადამიანის ცხოვრებაში რამდენიმე სასწაული მაინც ხდება, რომელსაც ვერ ახსნი ჩაულებრივი მიწერი ლოგიკით. ეს უფრო რთული მომენტი ალბათ, მამა დავით, ხო, როგორ ფიქრობთ, როცა ამბობს ადამიანი, რაც არ ვიცი, რაც არ მინახავს საკუთარ თვალით, იმას ვერ ვირწმუნებ და ვერ დავიჯერებ. შეიძლება თუ არა უფრო რთული მოცემულობა დავარქვათ ამ მოსაზრებას, მიდგომას? კი, როგორ არ შეიძლება, ნუ ყოველ შემთხვევაში ესე თვალნათლივ რო გინდა სასწაულობი ნახო და ისე დაიჯერო. მე რა არიცით აქ კიდე სხვა ნიუანსია, წმინდა იოანე კრონშტადტელი ამბობს, მახსოვს, რომ რწმენის სიდიადე რაში მდგომარეობსო, რომ ჩვენ რწმენი ვდღობულობთ, იმიტომ რომ ჩვენ რო ცნობიერებით ჩავწდეთო და თვალითო, ის უკვე თავის მიზიდულობას დაკარგავსო. აი კერძოდ რას ლაპარაკობს ის? აი რაღაცას რომ მიაღწე და უკვე შენთვის მიღწეულია და თვალნათელია, თითქოს ის კარგავს მიმზიდველობას. და ის რაც იდუმალებით არის მოცული, ის რაც ასე ვთქვათ, ბევრი იმის შემცველია, რომ ის შესაძ წარმოდგენა არა გაქვს,
Հաղաց նայրա ծխամողց ինարջուն էպս, այդ ծմենի տրողաբլով պուկա ես մինտեցարը։ Գուրնեբիս ուծլուրեբիս գանստարով, բոտուշի աթասամասի գրամի տույնի գակտա ես, համ ծիրի ես մատերի ես մասա թունդաց ամկուտ գիտրով, շեի մեծնով ես ամգարով դա մերթի սայիդում լոյվ էպի։ Համադավիտ, զոբիս մեոր է դղես ու աուշաբատտեն ինձ գեպավ նեբի շույտե ուլիք, ուել ազեմ ձիմ է դղեպի, ծլիս գամալուբաշի դղեպի, ռոտեսած չու են վիղսենի էվ մացխորիս միցերի համքեղնի ուրից խորեպիս բոլու դղեպ ճարցմամ� Դա չու են խշիրատ վանպոպտրով այմ պերիոչի ադամիանի ունդա իղոս Քրիստիանի, ուտքատ ադամիանի ռոմելից համբուսրով արիս Քրիստես էկլեսիս ձյուրի, թանագանց տելի ուտքատ այմ ձիմ է մովլենեպիս դղեպիս, Հանագանց տա էր աս գուլիս մեպս, ջերերթի բոլոգ վիրա կամորչով ուլի պերիոդի է, ռոմցար իմարխուլ այդ գրձնով ադամիանի, այմ ագատ ռուավիղոտ նեպիս պարասկևի, մաղցքորի չուարզը կակուլիս բեր կաջերեբուլի, հաղաց սևդիտ, հաղաց ծուխարեմիտ, հաղաց տածաբուլովիտ, ալբատ ադամենի գրզնովս, առուրած գրզնովս, կատ սախլիս կարգա առուրած եկլեսի է շիրոշետիս, այս է գրզնովս, մեզ է վիտխոտի, դա ես կվիրա ես Սիտքոս այը գենատրեմ առա իսը իս պերիոտի, իս ծախուրեմ եմ իս դասրեմ այս մուղթի այմ գիրաշիրով իգրձնովա։ Դա զոգադատ հարից իտ մախսոս մահապ այսի աթոնելի ամբոպցրով զոգ ջեր, կերը սակմարի Մի դիան պորմալ որատ այստրեբի են եզի երեբի են դա աղացնայրատ ունդատրով գանիցադոն դղեսասավոլի, դա այս մահապայիսի ամբոպցրով իմ սիրով դղեսասավոլի գանիցադով արա, ունդա իպիքրով իմ դղեսասավոզ Այմ դղեսասավոլի շեսախեպ ծայի գիտխավ ինձ մինդանևս մի ախլեպի մաշիրոյի խսենեպա, անու սխա գանցղովայի կնեպա, մեր թիցնովելի կարբատոնիս սիտղեպի մախսոսրով մի խարի, որոգուրան մի խարի աղդգումավոմագրամ, Ունդա թանագանց դա ծիտան արջամոգի բրինդեպա, ունդա դա իմ սախուրով ես, մարխույս դացույից, սախուրով էպ զտասրեպիտ, պիքրիտ, ռախտեպայի, գվերիս գանլով աշի, մեմ աղսոս էրտխել, դիդիխնիսինատիկով, � Հիլիս լոցովի, սաղամս լոցոց մի ուաբի, դա ասետ ասաշեն, թիտքոս ահուրի եմ կուտխիտ մարա, այդ մերը վիգրձենի ուկո իմ գարեմոս սիդիատ է, իսրոմ մադլնոսիլ ադար շիվար, լոցվար ուարդամենց գո Հոմլի շեսախեպատ սամծուխարոտ մրող սանմոտ գենը արա։ Եղտապ իրադղաց լթանարիս դակավուշիրեպուլի շրոմ աստան։ Իրադղաց տան ատքվոնդ է, մոնդոն է բաստան դա իմ աստանով ապորմալ ուրատքի առաղիք ու
რომ შემოვიდეს ამ დღესასწაულის შეგრძნება. ნების შვიდეულის თითოეული დღე უკავშირდება გარკვეულ მოვლენებს და აი რას აღნიშნავს თქვა დიდი ორ შაბათი რა მოხდა ამ დღეს, შემდგომ დიდ სამ შაბათს, ოთხ შაბათს, ხუთ შაბათს ვიცით რომ რამდენიმე მოვლენა იხსენიება და ასე შემდეგ აი რასაც მოასწრებთ მოკლედ რომ თითოეული დღის შესახებ გვესაუბროთ. შაბათის ჩათვლით რა თქმა უნდა. ეს დღეები რო იწება სახარება ეკითხება ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს, პირველი შეწერილის ლიტურგია არის, მთლიანად ვკითხულობთ სახარებას რამდენიმე დღის განმავლობაში, ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს და ამით არის ეს დღეები, ესე ვიტყოდი, გამორჩეული. ტაძარში ესრები და წარმოედგინე ოთხივე სახარებას რო აღიქوام. ოთხ შაბათი არის მაინც, რა თქმა უნდა, გამორჩეული, იმიტომ რომ ბაცხოვრის კაცემის დღე არის ეს. ამიტომაც არამხოლოდ ნების კვირის 4 შაბათს არამედ სხვა პერიოდშიაც 4 შაბათს ჩვენ მარხულობთ. აი 4 შაბათს უკვე წდება კანონების კითხვა, ეფრემასურის მეტანიები წდება, ესე ვიტყოდი და ნუ ემზადებით უკვე დიდი 5 შაბათისთვის და ადგომისთვის. დიდ 5 შაბათს დაწესდა სიარება. ევქარისტია, ну амазе დიდი საიდუმლოება არ არსებობს. ამიტომაც ძალიან კარგი იქნება თუ ყველა ქრისტიანი ეზიარება, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რამდენიც არ უნდა წირო მაგალითად სულ შეგზდება მაგ განსაკუთრებით და კულმინაციური მომენტია, რომ ღვთლის ლოცვით, როდესაც მაცხოვრის სისხლა და ხორცად გარდაიქმნება სეფისკვერი და ღვინო და იქ დელი ჩოქებს და ისო თავში მომდის ეგეთი აზრი, რომ აი როგორი ჩლონგია ჩემი გონება და შეზღუდული ჩემი შესაძლებლობები, რომ რა შორს დგავარ იმისგან, რომ გავაცნობიე, რომ ამხელა საიდუმლოს აღვასრულებ, წარმოიდგინეთ. თუ აი ესეთი შეგზნებაა რა ჩემი ძალიან შეზღუდულობის რა ბუნების. აი ამ დღეს დაწესდა ხუჩაბაც იკითხება 12 სახარება ვნების ეს ის მონაკვეთებია სახარების, რომელიც ეხება მაცხოვრის ჯვარზე გაკვრას და აი ამ მისი ტანჯვის პერიოდს. რომელიც სანთელს არ უნდა მოასმენინოთ, ხო? ზოგჯერ ესეთი დამოკიდებულებაა, რომ აი სანთელს გაატანენ ადამიანს და ხო, სანთელს ხო, სანთხო, სანთელს ანთებენ ხოლმე. აი სანთელი სანთება რას გულისხმობს ისე, რომ ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ აი სიყვარულით ვართ ანთებულები მაცხოვრის მიმართ და კიდე იმას გულისხმობს, რომ აი მაცხოვრის დიდება აი ამ ვნების წუთებშიაც არ დაჩრდილულა. აი ეს ანთებული სანთელი აი ამის გამოხატულებაც არის, წარმოედგინე და რაღაცნაირად ლამაზი. რა თქმა უნდა. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი თვითონ უსმენდეს, ხო? და რა თქმა უნდა, თვითონ უნდა იჩვენდეს. ჩათვლი იყოს. ახლა სანთელი რომ მოიტანო, სახარება მოსმენილი, ახლა რაღაცა სასიამოვნო არის ამ სახელზე, მაგრამ შინაარსობრივად ახლა წარმოედგინეთ, სულ სხვა რამ არის იქ თავი და არა ის, რომ სანთელს კონდეს მოსვენილი და მე შეხალში დაიჭირო ან კიდე სახში კონდეს, ანუ ეს რაღაცა წრილმანზე ყურადღების გამახვილება არა არსებით. დიახ. და დიდ პარასკევზე და დიდ შაბათზე, რომელიც სხვა ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც უცხოარი ჩადის ჯოჯოხეთში და ამოყავს მართალთა სულები. აი დიდ პარასკევი ყველაზე მძიმე დღეა, როგორც თქვი და ამ დღეს ეკლესიაში 2 საათზე გარდამოხსნის 2 საათზე იწყება, იმიტომ რომ ანუ ამ დროს დაახლოებით აღესულა მაცხოვარი და როგორც მისი წმინდა სხეული ჯვარინა ჩამოხსნეს, აი ესე ეკლესიაში გარდამოხსნა არის, რომელიც დასვენებულია წმინდა ტრაპეზზე, იმას მანამდე ამაღლებულ ჩასადები არის, რომელიც საფლავს განასახიერებს მაცხოვრის და აი იქ გარდამოხსნას ჩაასვენებენ აი ამ სახურებაზე დღის 2 საათის და ეს ნიშნავს იმას, რომ მაცხოვარი 3 დღე გაჩერდება ეს გარდამოხსნა, 3 დღის განმავლობაში იყო საფლავში. ზუსტად 3 დღე არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამის მანიშნებელია და მერე იწყება უკვე შაბათს ყველაზე გრძელი მსახურება, მე ესე ვიტყოდი, შაბათის
რომელიც არსირაში მდგომარეობს, რომ მაცხოვარი სხეულით არის საფლავში, ხოლო სულით ჯოჯოხეთში ჩადის და თქვენ იცით, რომ სულები ამოიყვანა, ანუ ძალიან დიდი სასწაული აღესრულა. მე ესე ვიტყოდი და იქ შაბათსაც შემოატარებენ ხოლმე აი ამ გარდამოხსნას და ესეც მანიშნებელია იმისა, მაცხოვარი ჯოჯოხეთში რო შევიდა, ჩავიდა და სიკვდილზე გაიმარჯვა. ყველა ნიუანსს ხა მე ვერ შევეხები, აღნიშნავ რომ არ გვეყოფა, მაგრამ ნუ მართლა განსაკუთრებული დღეებია და რაც აღნიშნე, რომ თავდება ხოლმე ეს პერიოდი, წლები რომ მემატება, სიამოვნებით რომ აღდგომის შემდეგ ისე დაბრუნდებოდი იმ პირაში, იმიტომ რომ იმდენად სხვა შეგრძნებების მატარებელია. ჯოჯოხეთის წარმოტყვევა ასე ქვია ხო ხატს, რომელზეც გამოხატული არის მაცხოვრის მიერ მართალთასულების ამოყვანა და იქ ჩანს როგორი დაუძლურებელია და გასაცოდავებული ადამიანი, რომელსაც ხელის გაწოდნაც არ შეუძლია მაცხოვარს თავის ხელით ამოყვა. ხო, ეს კიდე შეიძლება ზუსტად ამ თემას არ მისადაგება, მაგრამ აი ადამიანის ცნობიერებაში ძალიან ბევრი ვერაგი მოხდია. ერთ-ერთი რა არის, რომ ფერს ეჭვებარება არსებობს თუ არა ჯოჯოხეთი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად საინტერესო საუბრისთვის. სიხარულის აღდგომა გვინდა რომ გისურვოთ და მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით ციცკიშვილი. მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა 9 საათში შესრულდა და ლოცვის შემდეგ მომდევნო სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენით ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესერა ჭეშმა ერთება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალი დამდაბლებული გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოება იმ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ
მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამე საკვერთხი არ აქთნდეს, მსხვერპლი ღმრთის არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს, კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა, და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. აუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით და სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს, აზერბაიჯანის ილია ჭავჭავაძის სახელობის კახის სახელმწიფო ქართული დრამატული თეატრის გასტროლი რუსთაველის თეატრში. სწორედ ეს იქნება ჩვენი სასაუბრო თემა. სტუმართან ერთად ჩვენი სტუმარი კი გახლავთ აზერბაიჯანის რესპუბლიკის ილია ჭავჭავაძის სახელობის კახის სახელმწიფო ქართული დრამატული თეატრის სამხატვრო სადადგმო ნაწილის ხელმძღვანელი ბატონი კოტე ბარიხაშვილი. მოგესალმებით ბატონო კოტე. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა მანამდე დღეს არის დიდი ივანე ჯავახიშვილის დაბადების დღე, 23 აპრილს დაიბადა სწორედ ის და მოიხსენება ჩვენს მაყურებელს, რომ ივანე ჯავახიშვილი იყო დიდი ქართველი საზოგადო მოღვაწე, დიდი მეცნიერი, ისტორიკოსი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი. დიდია მისი ღვაწლი, რა თქმა უნდა, საქართველოს ისტორიოგრაფიის და არა მხოლოდ წინაშე. მაგასთან ერთად მოსე ჯანაშვილიც ჩვენებური კაცი, რომელიც მის გვერდით იყო ამ საქმეში. დიდი მადლობა თქვენ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მართლა ძალიან სასიხარულოა ის, რომ კახის თეატრი თბილისშია, რუსთაველის თეატრში გამართა გუშინ ერთი სპექტაკლი. ეს არის სიბზნის ქარავანი ნიკოლოს წულუკიძის, რომლის რეჟისორიც არის ნაილი თოფალაშვილი. როგორ ჩაიარა ამ სპექტაკლმა გუშინდელმა და ასევე ვისაუბროთ დღეს დაგეგმილ სპექტაკლზეც, რომელიც უნდა წარადგინოთ ასევე რუსთაველის თეატრში, რუსთაველის ეროვნულ თეატრში. უპირველესად დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება, გამომეხატა სიხარული ჩამოსულის, შეხვედრის, სპექტაკლის და ყველაფრის. დიახ, გუშინ ძალიან კარგად ჩაიარა, რადგან ამ ყველაფერს უკან დგანან ძალიან კარგი მაგარი ხალხი, ქართველები, რომლებიც ბოლო 10 წლის მანძილზე გვერდში გვიდგანან სულით და გულით. მე ხლა ერთი წუთით უკან დაუბრუნდები, პატარ მოვლენებს გავიხსენებ, რა წინ უძღოდ ამ ყველაფერს. ბრძანეთ. სადღაც ბოლო 10 წელს მანძილზე ყველაზე კარგი მოვლენა იყო
نیکولاس تولکزیس داخل به چند تئاتر تا. ایس تیکمیس قبلا مولینیس گمیریا راسکاوشیش چند تئاتر تا. نام دولاداش. شما چند وار تا میس؟ موتمن دان. موتمن. موناتیله. شما ویدیو کشتوش واشوکه بدیت. دیگر دیگر. شما اوتولی. ای چندی که خبراتونه میس تاوس نبیت نیکولاس نه شما ویدیو نیست اچوکره بی. ساواریاریش که خامی کیاشو. دیگر دیگر دیگر. اون زمان نسی ساخته بود. قواچوکس توجینه بی. گوشین دل سپکتکلی هم توجینه بی چادر دا. کی دو گاویخ سنده بی. نیکولوزیس ساکمینو باس روملیت. کارتول تئاترس گاستورلی بی. ساکارتولوشی. قبلا تئاترشی. کی دو گاویخ سنده بی. کارتول تئاتر بی سولیدارول اکسیاس چون اسمی مارت. قبلا تئاتر ما گامو ختم خردا جیرا. کوستیومی رکوزیتی پیسا. رایی صر راست شد روت مکسیس کامو گوتن است تا ساویکت تیارشی. تا حالا زب بول مولن ایکوست ورموسیت لیسی اوبله ورملیت نیکولاس اولیکزیم کانا خورتیلا ساکارت فلوشی. اسی خون باش دبور. وقت اگر سرالیتیس درباشی ساکنسرتو درباشی چه تر دا؟ اس وقت ساوتساری خونیس دیبا میتوست ربودی. اس ساوتساری خونیس دیبا آرامارتو آمیت آمیت تالیام بیور ساکت خسیرتلی دایس و دا. گاموی خاطر دیدیم خارداچیرا ساکارفیلوسی چون از کوتخیس چونی خالقیست ات تاوری تئاتر اسمی مارت تئاتر صوت خالی خیلیا چون شوریس دایس قوازل سرطیر تو بسروم چه موفیدت شگخسنت چون وارسی بود تو کنست گخسنت روم چون سلگو خسوف کرد دیا گای خرید دیگر تا زالیم شوند مولی نیستم ایلیا چجوراتی سخیلیت می‌ده ایلیا مارتلی سخیلی داوبرند. دیگر دیگر. سه ساعت گینه. تا از زالیم نشونوانیم باهیم. زالیم نشونوانیه. چون استادگی لازم تخربت. تو ایلیا سیولد آری از روند. تو آری پیکرت گوشی روم. از چه می‌شه؟ رات ماکس می‌وند شهی نرچونو. از مارتو شیلی با ایلیا سیولد. آمیتام چون بیایید چون کیارا از ساختی رو تیکو، امیست ابرونه با، امیست آگادگنا، ام ساخلیس مونیچه با. می‌مادول با می‌ندا که دو خدا. آذربایجان ساکرتولس سایچوس، آذربایجان تاوروباس، ساکرتولس تاوروباس. این مادامه نه، می‌نیست آماسی تولی شیطانا. اسی سیار مختاره، چه مکارگی با؟ از ساختوکاریا چند بیس، تا چند مادلیاری بیس نشیند. آرام مرتو سیت کرد. آرام سک می‌تواند از گاوات صوت خلوت. رومیک ایلیا سئولی سیت کرد. ای سیبل زنایس. رات ماشی چه دبولی کارت ولیش شوی نرچوند. دایسیک نباد کوئنت بیست. ایمیسیمی دی روم. ای کوارت چون. دا چون تی ایک نباد ایمیسیمی دی روم. چونی می‌دی. تکونی می‌دی ایک نباد. رات کمود. بعد اون کد سپتACLE بذار گویت خرید. خوشی دوام داری این کارگاه چایی آره. تا درس کی دم؟ گواه سپتACLE بذار. زودا داخل. راست آرمود گفت درس. اسه گواختن گاندیاش ولی داتیم ولی آنگلوزی سوگان تاوشی سپاره. اس اوری به سپتACLE پاکتی اورا دخوان دل ریالور تخوبر با ساساخاوس. سادات چهن تخورب توسی قارولد. سادات چهن آرواکت هم تیم است راست اون دو واقعیت هود. تا ویگیت سخواش دیگپس، وازار لپت سخواس، سازوگادوی باس آدمیان لپس، وادکنت آنو خود سابت آنو آناد گورپت میره گیانو نانوپت. تا گاموسافالی مارتو سینانوشی کیاره لیس، از سینانولی اونی خوش کمدی بیتیم گامو خاتولی. تا از موتیم بولیم. خیلی دلیل چکاره باریش که دتانیل سینازه. دیگه سینازه دا امید چون ساتکم سوام بود روم. آسیشیل باید خورو روب گذارشه، گازلیر کوکتیسی. بعد اون پتر طولی اتوارست سنیدنم پولا پیست کما. سوستاد میدانم ما کوره بودم ده ایستاد کمالی رات سورس خم ام سپرتر سکواس ساکوتاریشی نارسیتا مورالیت. کی ساکت خی مسیر طولشی عربیت قدیه. سوگادت طولی خور با دغدغه. توم سکارگات گویسم تئاتریس میسیار آریس. مگرام مگرام ایمی تو ماری سرطولی، از شش مواله و با ساخته ماته باشه نیست که میلیس میتانه. ارتباط رات مواله و با رات آسوله میوره، ایکوندا گولی چادو، ایکوندا سولی چادو، ایکوندا شنی سیس خلیس پاسادون گایت آنها شنی سات که میلیتانه دا شنی گاچوی نخالخ سازوگادو باس تاورو با ساخته میتی پس. توره چون گواخسوس ایلیام رگور شکن تئاتری. تا
და მასთან ერთად მეორე დიდმა წმინდანმა ასევე დიმიტრი ყიფიანმა. ანუ ქართული თეატრი ორი დიდი წმინდანი შექმნილია. ახლა ხან ამ დღეებში წამიკითხე ნიკოლოზ წულუკიძის ინტერნეტის პოსტი. ილია ჭავჭავაძემ დასო ერთი მსახიობი და მაშინ აკრძალულიყო რუსების მიერ. ორი კაცი თუ ლაპარაკობდა ქართულად აკრძალულიყო. ილიამ ერთი კაცი დასვა. ქალბატონი მარო და ის ალაპარაკა. და ვერ შეედავნენ ილიას. იმიტომ რომ ერთი ადამიანი ისაუბრა და სურათებით გამოხატა და ნიკოლოზ წულუკიძე რას წერს ბოლოს. ყველა ქართველმა თავისი ილია ჭავჭავაძე უნდა ეძებოს დღეს. რომ გავძლიერდეთ, რომ ჩვენი სათქმელი, ჩვენი საქმე წინ წავწიოთ. რა თქმა უნდა, და ასევე არ შეიძლება არ გკითხოთ კახის თეატრის არაჩვეულებრივ დასწე, რომელიც ჩვენ გავიცანით, აი სწორედ აი 40 წლის იუბილე აღსანიშნავს და ვინც დავესწარით იმ ღონისძიებას, გავიცანით ეს მსახიობები, არაჩვეულებრივი რეჟისორები და ზოგადად ყველა, ვინც თეატრში მუშაობს, უბრალო ვთქვათ, გამნათებელს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მის შრომას, რა თქმა უნდა, და დასის შესახებაც რომ გვესაუბროთ. დასის შესახება, თეატრშია საქმე, ჩვენ ვართ პროვინციული თეატრი, სოფლის თეატრი. მსგავსი თეატრი, მსგავსი რეგიონიც არ არსებობს დედამიწის ზურგზე. სპეციფიურია ყველაფერი. და ამას ემატება კიდევ მოყვარულობა, არაპროფესიონალიზმი. იქ უნდა გული უნდა ჩადო. სული უნდა ჩადო. რადგან თვითონ პროვინციალიზმი მოიცავს უამრავ სირთულებს, წინააღმდეგობებს, ცხოვრების და გამომდინარე. კიდევ ბევრი მომენტებია. თუმცა გამოცდილებაში მოდის ხომ ეს პროფესიონალიზმი? კი, მოდის. კი, არა, რა თქმა უნდა, პროფესიონალებით განაცენია. არა. ეს ჩვენ შემთხვევაში ჩვენ შორს ვართ დიდი ქართული თეატრისგან. და ჩვენ ორმაგად გვიწევს თან შეინარჩუნე, თან ეფიქრე, თან სათქმელზე, საქმეზე და ისე ვარ მოწყდეთ თეატრს. და ეს ყველაფერი ძალიან კარგად ხდება აქ ჩვენს მიმართ. და მე ნიკოლოზ წულუკიძე მეტო ვახსენე. მისი ლომის წვლილია დღეს იქ თეატრი ისეთ ხარისხში, ისეთ გომარეობაშია და მოცემულობა გვაძლევს საშუალებას წინ წავიდეთ კიდევ. დიახ. მეტი სივრცე გვაქვს რომ განვითარდეს შემოქმედებითად ახალი იდეები, ახალი პროექტები და ახალი სიტყვა ვთქვათ ქართული თეატრის სივრცეში. დიახ. და აუცილებლად იტყვით. რა თქმა უნდა. აი ეს რეპეტიციების პროცესიც თავისუფალ გარემოში მიმდინარეობს, ხომ? შესაძლებლობა ყველანაირად, არანაირი შეზღუდვა? არა, არანაირი შეზღუდვა არ არსებობს, უბრალოდ იქ ძველი შენობა, რომელიც აზერბაიჯანის მთავრობამ გაგვირემონტა და იმედია კიდევ გვაქვს იმედი უკეთესი შენობის. კი, უკეთესი გვაქვს, რადგან მე დიდი სიხარულით, დიდი მადლიერებით მინდა გამოვხატო აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროს მხარდაჭერა. ასეთი მხარდაჭერა შეიძლება არც ერთ თეატრს არ ქონდეს აზერბაიჯანში თვით. დიახ. ყველა და სივცი გაგვაჩნია. ოღონდა ეს აკეთე და იმოღვაწეო და რაღაცა შენის სიტყვა თქვი. დიახ. აი ბატონო, საინტერესოა საზოგადოების ხალხის შეგრძნება, დასწრება, რამდენად ხშირად ესწრებიან თქვენ სპექტაკლებს და არის თუ არა ანშლაგები ასე. ჩვენთან? რა თქმა უნდა. ჩვენთან ახლა არის ანშლაგი. სურვილი და მონდომება მათი რომ სურვილი ახლა ჩვენებს. ჩვეულებრივი სოფლის თეატრი ხოიცით, ახლა იქ მაყურებელი ნახავს. ხუთშია, სამჯერ ეხლა იმაყურებს ვეღარ მოვთხოვ რომ კიდევ მოვიდეს. ყველა ფერი სიახლე კარგად გაკეთებული. მე ცოტა გადადის სიძველეში და მის მოთხოვნელება ცოტა, მაგრამ ჩვენგან ელია მაყურებელიც ხალხიც თქვენს რომ ყოველდღიურად სიახლე მივიტანოთ მაყურებელთან, თქვა ჩვენი სიტყვა და ჩვენი საქმით ვაჩვენოთ რომ თეატრი თავის მისიას ასრულებს. დიახ. ბატონო კოტა, მამა პეტრე ხუმარაშვილი მოღვაწეობს კახში, ვიცით ეს და მას ძალიან დიდი ღვაწლი აქვს და თქვენ ასევე მსახურობთ ეკლესიაში როგორც ტიქაროსანი. დიახ. სამი მოქმედი ეკლესია. დიახ. სამი მოქმედი ეკლესია, დიახ. ნუ ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი ცნობილია და კი, ის დედა ტაძარია, ის მოქმედი არ არის. არ არის და მოქმედი, თუმცა ძალიან ბევრი ქართველი გიორგობის დღესასწაულზე მაინც ჩამოდის ხოლმე. კი, ეს არის ტაძარი, რომელიც იქაურ ყველა ქართველს აერთიანებს. კი. აი დღეს ჩვენ აქ ვართ, ჩვენი თეატრი. ჩვენს უკან იქ ხალხი დგას, ჩვენი ხალხის სახე ვართ. იმათ სათქმელს, იმათ გულის ფეთქვას ჩვენ აქ ვახმოვანებთ და განახებთ თქვენ, რომ იქ ქართველები არსებობენ. და ისინი არიან, აი
სიმდიდრე ამ თეატრის. ისინი თუ არა ეს თეატრი არ შეიქმნებოდა. რა თქმა უნდა. მათი სათქმელი, მათი ფიქრი არ ყოფილიყო ეს არ იარსებებდა. კი, თქვენ ის ნებართვით мама პეტრე ხუმარაშვილი, ჩემ მოძღვარე, უკვე 7-8 წელია მოღვაწეობს და თქვენს ნებართვით თეატრი შენაძენია, მაგრამ ეკლესია ჩვენი ქვეყნის ხალხის ღირებულება, ისტორიის ღირებულება, ჩვენი გზა საფუძველია. სახელმწიფოებრივია. და ჩემთვის ეგ უპირველეს ყოვლისა. მეტად რომ თუ არ ხარ ქრისტიანი მართლმადიდებელი, გაგიჭირდება სხვა საქმის კეთება. არა, შეიძლება გააკეთო კარგად პროფესიონალურად, მაგრამ ის ქართული სული, ის რაღაცა ცოტა იქ დააკლდება. მე ვისურვებდი, მე არავის არ მოვწუდებ, რომ ეკლესიიდან გამომდინარე ვიმოქმედოთ, ვიცხოვროთ ყველა საქმეში. დღეს როგორც არასოდეს ჩვენს ეკლესიას ჭირდება მხარდაჭერა. ჩვენც მე მაქვს პატრის გულთხემა, რომ ვიდგე მართმადლობის სადარაჯოზე, სადაც საჭიროა. აქ იქ ნებისმიერ წერტილზე ჩემთვის ეს ღირსების ნაწილია, მე ეს მახარებს. მე ამას გულით ვამბობ. და თეატრი და ეკლესია ორი ფუნდამენტური ღირებულება, რომელიც ქვეყანას გააძლიერებს, განავითარებს და ისევე ხალხს გააცოცხლებს და აი ხედავთ დღეს რა ხდება საქართველოში. მე გული მტკივა, მაგრამ დღეს ამაზე არ ვისაუბრებ. და მინდა რომ დიდი ერთიანობა მოხდეს საქართველოში, გაერთიანება, ისეთი როგორც აი აღმაშენებლის დროს. დიდი მადლობა ბატონო კოტე, მინდა რომ მოგილოცოთ კიდევ ერთხელ თეატრს მიულოცოთ წმინდა ილია მართლის სახელის დაბრუნება აღდგენა და მისი დევიზი მამული ენა სარწმუნოება ძალიან მოუხდება ჩვენ საუბარს აი ესე რომ დავასრულოთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი აზერბაიჯანის რესპუბლიკის ილია ჭავჭავაძის სახელობის კახის სახელმწიფო ქართული დრამატული თეატრის სამხატვრო სადადგმო ნაწილის ხელმძღვანელი კოტე ბარიხაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მცირე ვიდეო როლის შემდეგ დაუბრუნდებით კლავ სტუდიაში.
დავბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმარია ფსიქოთერაპევტი, ჟურნალისტი, ტელეწამყვანი თიკა წერეთელი. თიკა, დიდმადლობა და დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, თიკა. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ბავშვების მიმართ გამოხატული აგრესია უფროსების მხრიდან. თუმცა ვიდრე კონკრეტულად ამ საკითხს შევხედოთ, საინტერესო არსებობს თუ არა ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, რეცეპტი, როგორი უნდა იყოს მშობლებისა და შვილების ურთიერთობა, რომ არ მივიდეთ ამ აგრესიამდე, ხო? და ვიდრე ამ თემას შევეხებოდეთ, მინდა რომ მოგილოცო. როგორც ფსიქოთერაპევტი დღეს ისე წარგადგინეთ, ამას წინ უძღოდა მრავალწლიანი შრომა, სწავლა, ვიცით და დღეს უკვე როგორც ფსიქოთერაპევტი ისე წარსდექი საზოგადოების წინაშე და ვიცი რომ პირველი კლიენტები, ესე ქვია, ხო? არა პაციენტი, არა პაციენტი. უკვე მიიღე დიახ, უკვე მივიღე ძალიან საპასუხისმგებლო საქმე შევდექი და უკვე დიდი ხანია მაქვს მაგის უფლება, თუმცა ახლა მივეცი ჩემ თავს უფლება, რომ გადავდგა ბოლოს და ბოლოს ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესოა, მაინტერესებს, მიყვარს ეს სფერო ჟურნალისტიკის პარალელურად და ნახოთ რას ვიცამ, როგორ წავა. წარმატებებს ვიცით ამ დიდი მადლობა. რაც შეეხება იმას, როგორი უნდა იყოს მშობელი, როგორი უნდა იყოს და პირველი არის თავი სიყვარული. აი სიყვარულით უნდა ავავსოთ ბავშვი დაბადებამდე და დაბადებამდე ეს პირველივე დღეებიდან. ეს არის ყველაზე მთავარი და ჩვენც უნდა ვიყოთ სიყვარულით სავსე. თუ ჩვენ გვაქვს პრობლემები და ჩვენ გვაქვს სიყვარულის ნაკლებობა, მაშინ ეს ყველაფერი არასწორად გადადის ბავშვზეც. და აი ეს აგრესიის გამოხატვაზე ვლაპარაკობდით, ხო? აგრესია სხვადასხვა ფორმის არსებობს. აგრესია არ არის მხოლოდ დაუშვეთ ცემა. ხო, ცემა რომ არ შეიძლება, ეს ფიზიკური ძალა, ეს რომ არ შეიძლება, ამაზე უკვე მთელი მსოფლიო შეთანხმდა და ვიცით რომ არ შეიძლება. მაგრამ ძალიან ბევრი მშობლისგან მომისმენთ, მე არ ვურტყამ, მაგრამ ზოგჯერ ვეჩხუბები, ვუყვირი და აი ეს რომ უყვირი თურმე ბავშვისთვის, აი ეს ყვირილით ცემასავით მტკივნეული, ანუ სულიერ ტკივილს განიცდის ბავშვი, როდესაც შენ უყვირი. ხო, ბავშვი ხო ძალიან მოწყვლადები არიან, წარმოიდგინე ხო ვიღაცა შენზე დიდი ავტორიტეტი შენთვის, თან ძვირფასი ადამიანი დგას და გიყვირის და თან უბრალოდ კი არ გიყვირის, აქ ხო რაღაცა ფრაზები მოდის, ის ფრაზები რომელიც მე დამანგრეველია, სულ რომ შვიდად გითხრას რომ რას გავხარი უკეთ სხვა გჯობია, შენგან არაფერი გამოვა, მე წავალ ახლა და შენ დაგტოვებ და ან სადღაც ჩაგაბარებ და გაგაშვილებ. აი, ხო ხვდები, აი, უამრავი ესეთი ფრაზა თან ყვირილით რომ მოდის, ეს ბავშვს საშინლად ანგრევს და არის ტოქსიკური და არაფრით არ შეიძლება. ყვირილია ყველაფრის მშვიდად კეთება. აი, როგორ უნდა ვისწავლოთ? ანუ მაგალითად დაყვირება გასაგებია, მაგრამ აი საყვედური, საყვედურსაც უნდა ესეთი ფორმა, რომ ანუ შენ კი არ ხარ ცუდი, აი ეს შენი საქციელია ცუდი და ეს არ მომწონს. განა მე ამის გამო შენ არ მიყვარხარ. უბრალოდ არ მომწონს ეს და ცუდია. და მოდი ერთად გამოვასწოროთ. ეხლა, რასაც მე ვამბობ, ეს ძალიან ესეთ ჩასუნთქულმა და ძალიან გაწონასწორებულმა მშობელმა უნდა თქვას. მაგრამ ერთი თემაა კიდე, რომ ამდენ ამ სიკეთებზე ხომ ლაპარაკობ და მშობლებს ზოგჯერ არასწორად ესმით, რომ ის რომ ბავშვი არ უნდა დააზიანო, არ ნიშნავს რომ ბავშვს არ უნდა მისცეთ უნდა შენიშნა. არ ნიშნავს, უარი არ უთხრა რამის, არა. აუცილებლად უარის მიღება ბავშვმა სახლში უნდა ისწავლოს აუცილებლად. ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ რაღაც ისიქით აღარ შეიძლება რაღაცა ნამდვილად აუცილებლად, უნდა იცოდეს ჩარჩოში მოქცევა, უნდა არსებობდეს წესები, რომელსაც ყველა ვემორჩილებით სახლში. რა თქმა უნდა, ბავშვს აქვს უფლებები, მაგრამ უფლებები აქვს მშობელსაც. და უფლებებთან ერთად მშობელს აქვს პასუხი ის მგებლობები. და ბავშვმა ისიც უნდა იცოდეს, რომ სანამ ის არ არის სრულწლოვანი, მშობელია მასზე პასუხისმგებლობა. გადაწყვეტილებებს მშობელი იღებს. ოღონდაც მშობელი ამას უნდა იღებდეს მშვიდად და ბავშვისთვის ნაკლები ზიანის გარეშე. აი თითო მსგავს საკითხებზე საუბრისას ხშირად უჩნდება ჩვენს მაყურებლებს შეკითხვა, რომ აი საუბარი მარტივია პრაქტიკაში, როგორ შეიძლება რომ ეს გადავიტანოთ? არის კი შესაძლებელი, რომ თავიდან ბოლომდე, აი ზუსტად რაზეც ახლა საუბრობ, შეძლოს მშობელმა უფროსმა ურთიერთობისას ბავშვთან, აი ზუსტად ისე გააკეთოს, როგორც ახლა საუბრით გამოვხატე. კი, შესაძლებელი. საკუთარი გამოცდილებიდან გეუბნებით, მე როცა ფსიქოლოგიის სწავლა დავიწყე, 10 წლის იყო ჩემი შვილი და ბუნებრივია რაღაცა გარკვეული შეცდომები დაშვებული მქონდა, იმიტომ რომ მე რაღაცები უბრალოდ არ ვიცოდი. ის განვითარების პროცესში რაც ხდება და ბავშვისთვის ნორმა, მე მეგონა რომ ეს არისო ნორმა და რაღაცა შეიძლება ცოტა უფრო მკაცრი ვიყავი რაღაცაში ან რაღაცაზე არასწორად ფიქრობდი, შეიძლება ნაკლებად გამოვხატავდი, მაგრამ ნელ-ნელად ამ ცნობებში ინფორმაციასთან ერთად ჩემი დამოკიდებულება შეიცვალა. მიმღებლობა ბევრად მეტი გამიხდა და რა თქმა უნდა რთულია, ადვილი არ არის, იმიტომ რომ თეორიაში უფრო მარტივია. და მე ნელ-ნელა თეორიასთან ერთად პრაქტიკაში ჯდება. უბრალოდ უნდა იცოდე, რომ ჯერ ერთი ეს ყველაფერიც გაივლის და შენ უნდა გქონდეს მშვიდი დამოკიდებულება. მოსმენა უნდა ვიცოდეთ ბავშვებს. ყველაზე ცუდად რომ იქცევა ბავშვი, მაშინ უჭირს ყველაზე მეტად. და აი აქ უნდა ჩვენ ცოტა განზე გადექი, ჩაიზუნთქე, რომ ცოტა ჯაჭვი გაწყდეს, ბრაზის ჯაჭვი რომ გაწყდეს. აი ეს უნდა მოვახერხოთ, იმიტომ რომ
تو ایبارشی سر روچه شن شنتروب گیچیز دم میریاکه دنم تابس از خمی از عرب هرساسی که تیکا مامیس خویریلی تو که تای تدیس خویریلی دم مامیس خویریلی ای شاید لب رو ای خوش کانس خواب رو گرو آخی کم ساماس باوشوی کی دو بفرم زیم تاب ات رات کم اون دایمیت امرو ماما خو سر تو تخر خمال ده سقر دنیا باوشوی است ویست ای خم ماما رو گازان زرف تان خویریلی تاب ات ماما سوپرمتی چه ودی بفرم دیگی دیا پازونیا زالیان تو مامیس کانس کو تربولیم خرده چرا چیر دباد باوشپس کاغونپس خوانایی بیچپس کانس خواب بولی خو ایس رقتا تو میاد از مام نو تی دبی تصور سوله بیبرت مگر ماما ما این سکیت ات خواد شیت لبا او پرو ایشویت هت نخواب دست ماما است ایشویتی کامونیکاتیا کند است ایس کامونیکاتیا تو مخویری لیچه موی پارگل بده سخ و دوره بی تا بذ زالیان زیمیا باوشپس زالیان زیمیا دا تو باوشی ایس دبا مطمی بیخ ویری لیسکاره متصوشی ایس ماز میمکم دبیس میشت ویچه پس بازه شاید لبات اما ویدس پسیکوسومات اورید که ویلا بیش پات و بیای او امراه بی پریبلم شل بات ویتون گختس میره مدزاله دم ترسات او خورب سرسات چون واقع اتبتی مس خوب ایرد بیرا کوپی رپس شغل بشاری سو تخم و بات دب باش تن می مرت باشید خو شاید لبات باش سواره چخو باس مشابه ولی مگر من ارتمان از تو چخو ببیان دادا بول تو آره ارتمان خاطر اگریسیا رات کم اون دب باش زالیان گانیت دی زوکشم تو اش باش ساکو ترتاب سات سبرالب سرت سات مشابه لب ارتمان از چخو ببیان باش استیس مشابه لیا اوری بم مشابه لری خویلازه اوری ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, ყველაზე მეტად მათთან ურთიერთობა უნდა, როგორც ცუდადაც არ უნდა ექცეოდეს მშობელი. ამიტომ მშობელს მართებს, რომ მაქსიმალური სიყვარული გამოხატოს და პირველ რიგში საკუთარ თავთან უნდა დაალაგოს ბევრი რაღაცა. თიკა, დასაწყისში თქვი, რომ აი სიყვარულით უნდა ალავსოთ ბავშვები, გაჩენამდეც, ანუ დაბადებამდეც და დაბადების მერე. აი დაბადებამდე რას გულისხმობ, თქვა კონკრეტულად? დაბადებამდე ის, რომ იძახიან საერთოდ, რომ საერთოდ სანამ ჩაისახება, შენ მანამდე უნდა გქონდეს წარმოდგენა, როგორ ორი ურთიერთობა გექნება შენ შულთან, როგორ გიყვარება და საერთოდ ვინ იქნება ეს, მაგრამ უკვე როდესაც მუცელშია ბავშვი, ხო იმას ყველაფერი ესმის. ჩვეულებრივად ჩვენი დედის ყველა განცდა, ყველა გადადის ყველაფერი. ამიტომ მასთან კონტაქტი, მე შენ გელოდები, მე შენ მიყვარ ხარ, აქ შეიძლება ზღაპრებიც კი მოუყვენ. როგორია? ცოტა სასაცილო ჟღერს, ხო, მაგრამ ანუ მთლიანად რაც უფრო მეტად გექნება კონტაქტი და მიმღებლობა ბავშვის, ხო რთულია ხოლმე თავი და, იმიტომ რომ ვერ აღიქვამ სანამ მუცელი არ გაიზრდება და ბავშვი მუცელში არ გაინძრება, ზოგს არც შეუძლია იმის აღქმა, რომ მართლა ბავშვია მუცელში, ხო? აი ამ პერიოდიდანვე უნდა იქონდეს კონტაქტი და სიყვარული. ეს სიყვარული არის უპირობოდ. აი ყველაზე მნიშვნელოვანი ბაზა, რომელსაც ვატანთ ბავშვებს საგზლად მთელი ცხოვრების განმავლობაში. ის, რომ მერე ბავშვები სხვა ადამიანებთან კარგ ურთიერთობაში იქნებიან, ენდობიან, პოზიტიური აზროვნება ექნებათ, იმედიანები იქნებენ. ეს ყველაფერი არის დაბადებიდან და დაბადებამდე მშობლის ურთიერთობა. სიყვარულით არის სავსე, სიყვარულით აავსებს მშობელი, სიყვარულით იქნება სავსე. რა დონეზე თავავსებთ სიყვარულით, ისეთი სიყვარულით იქნება ეს ბავშვი. მარესასრული ბავშვი ამას გრძნობს, თქვა რა თქმა უნდა გრძნობს. მის დაბადება დიდათ არ უხარია. რა თქმა უნდა და მე ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემები ჩნდება ხოლმე მან. თითქმის თანატოლ დედმამიშვილებთან უფრო რთულდება ალბათ ხომ საქმე მშობლის მხრიდან. თითქმის თანატოლი ან ერთი დედმამიშვილებია. ხო, ეგ ნუ ჩხუბი მიდის ოჯახში, მაგრამ ეს იყო ჩემი ოცნება, მე დედის ერთავარ და მინდა დამყოლოდა ვინმე ჩემნაირი ჩემი ასაკის სახლში. ხო, ეგ ცოტა რთულია, მიდის ზოგჯერ ჭიანობა მიდის, უფროსი შვილი ძირითადად ის გიყვარს ან რაღაც. ხო, სულ მიდის ის შენი შვილია, შენი შვილი, მაგრამ ზოგჯერ მშობელსაც ეშლება ხოლმე მტყუან მართლის გარკვევაც რთულია ეგ, რომელიც დაასწრებს ის არის ხოლმე მართალი და ასე შემდეგ. თიკა, იმდენი წელი უკვე ამ საკითხებზე მუშაობ მიცის მაყურებელმა, რომ ხარ ავტორი რუბრიკის წესები მშობლებისთვის, იმედის ეთერში გადის ეს გადაცემა, ანუ გადაცემაში რუბრიკა და ნუ უამრავ ფსიქოლოგთან შეხება ჰქონდა, შემდეგ ისწავლებ თქვათ და აი პირველი კლიენტები მიიღე, აი რა შეგიძლია, აი რა ემოცია რო გაგვიზია, რომ შენ ის თავეჭდილება თუნდაც, რატომ აირჩიე ზოგადად ეს სფერო, რატომ გადაწყვიტე, რომ გინდა რომ გახდე ფსიქოთერაპევტი? ძალიან მაინტერესებდა ყოველთვის ეს ფსიქოლოგია ზოგადად და 10 წლის წინ დავიწყე, ჯერ ერთწლიანი კურსი გავიარე, იქ მივხვდი რომ ეს ჩემი საქმე იყო, მომინდა ამ ინფორმაციის საზოგადოებისთვის მიწოდება, მერე რომ დავიწყე რუბრიკის გაკეთება, მივხვდი რომ მარტო იმ ერთწლიანი ცოდნით ვერანაირად ვერ შევძლებდი იმის გაკეთებას, რაც მინდოდა. ან
ანუ ცოტა უფრო ღრმად ჩასვლას ამ თემებში, ამიტომ დავიწყე. დავიწყე ჩემთვის რეალურად ინფორმაციის მისაღებად, მაგრამ იმდენად საინტერესოა თვითონ პროცესი იმის, როგორ ხსნის შენ კვანძებს ადამიანთან და როგორ ენთება ადამიანს თვალები და მოისუნთქავს და უკეთესად არის და აი აქ ვდგამ ახლა პირველ ნაბიჯებს. ძალიან საინტერესოა და ძალიან ფაქიზად ვუდგები, რაც მთავარია ამ ყველა. შენ ეს გჩვევია. თიკა შვილთან დაკავშირებით რამდენად გამოგადგა თქვა, აი აი ცოდნა, ახლა მე მგონი ლიზა 20 წლის, ანუ შესაბამისად აი ეს გარდატეხის პერიოდი, მთელი ეს გარდატეხის პერიოდი, სწორედ აი ამ მათწელს ემთხვევა, რაც შენ დაინტერესდი ამ პროფესიით. ძალიან გამომადგა, თუნდაც ის რომ გარდატეხის პერიოდში ხელი ზას არ ქონდა ძალიან მწვავე, მაგრამ მაინც იყო ეს გარდატეხის ბობოქარი ეპიზოდები და აი მაგ პერიოდში ვიცოდი რომ ესეც გაივლის. ძალიან ბევრ რაღაცას იუმორით ვუდგებოდი. ზოგჯერ ჩავისუნთქავდი ხომ, ზოგჯერ მე ეს ვჩხუბობდი, ახლა ისე კი არ არის რომ არ გაბრაზდე, ახლა როგორ შეიძლება. იცი რა, გაბრაზებაც ძალიან ჩვეულებრივი რამ არის. ბავშვმა უნდა იცოდე, საჭიროა ხო? ბავშვი იმასაც ხომ ხედავს, რომ შენ ბრაზდები. ნუ იცის რომ გაბრაზება შეიძლება, იმიტომ რომ ეს ბრაზი სადღაც თუ არ წაიღე, მე დაგანგრევს. უბრალოდ რაღაც ესეთი ზომიერების ფარგლებში უნდა იყოს ეს გაბრაზებაც. მე ამ ბრაზის შემდეგ საუბრები. ზოგჯერ გარდატეხის ასაკის ბავშვებს ეს შენი საუბრებიც აღარ აინტერესებს და აუ ნუ შემაწუხე ამ შენი განცდებით, ეგეც არის, მაგრამ რეალურად მაინც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ისაუბრო და იმეგობრო. გარდატეხის პერიოდში ყველაზე რთულად აღიქვამს ალბათ აგრესიას, არა? რა თქმა უნდა, აგრესიას კი არა, უბრალოდ გახედვას. არასწორად ნათქვამს რაღაცას, აი რატომ მიყვირი, შეიძლება ისეთ რაღაცაზე გითხრას, რომ ხმაც არ აგიწევია, უბრალოდ იმან ასე ჩათვალა. და აი მე გიწევს თავის გამართლება, რომ ვაიმე, არა, არ მითქვამს, არც კი მიფიქრია, აი ხარი ესეთი რაღაცები. აი გარდატეხის ასაკში ბობოქარი ეპიზოდები, რაც წეღან ახსენე, არის თუ არა განსხვავებული ბიჭებსა და როგორებს შორის, თუ ესეც ინდივიდუალურია, ადამიანზე და ინდივიდუალურია. ბიჭებს ცოტა სხვა გამოხატულება აქვს, თუმცა ბევრი მშობელი ამბობს, რომ გოგოსთან უფრო მწვავე იყო, თუ გარდატეხის ასაკი როცა მწვავე, გოგოსთან უფრო რთული იყო, ბიჭთან კიდე უფრო მეგობრობდი და რაღაცას ვახერხებ. ინდივიდუალურია ძალიან. მეგობრობა ჭრის მაინც და ავტორიტეტი უნდა იყოს. შეიძლება აი აგრესიაზე უფრო მძიმე, აი მე მაგალითად ხარ ჩემი გამოცდილებიდან, რაც ძალიან მოქმედებდა ჩემს და მანგრევდა, შეიძლება იყოს არის შედარება. და მით უმეტეს თუ კი გადარებენ შენთვის ძალიან საყვარელ მეგობარს, ან აი შეიძლება საუკეთესო მეგობარზე გითხრან, რომ აი ნახე ის როგორ აკეთებს და ძალიან დამანგრეველია. რატომ? არ შეიძლება ეს შედარება, ესეც ერთ-ერთი ისეთი ფრაზებია, რომელიც მართლა მე თვითშეფასებაზე ურტყამს პირდაპირ. თვითშეფასებას გიქვეითებს, რომ მე ესე იგი არა ვარ საკმარისად კარგი. მე ვცდილობ რომ გახდე კარგი. შეიძლება ვიღაცებს არც აღარც ეცადოს, რომ აზრი არ აქვს, მე დედა მაინც ასე მითხარო ის მჯობია. ანუ თვითშეფასებაზე მოქმედებს ასეთი ფრაზები, შენ არ ხარ ის უკეთესია, ის მჯობია ასე შენ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ბავშვი შევადაროთ თავისივე თავს და თავისივე საქმეს. არც ჩემს აქვს, მე შენს დროს შენს ასაკში ისე კარგად სწავლობდი, არ შეიძლება. ანუ საკუთართას რომ აი ნახე გუშინ წინ რო იმეცადინე რა კარგი გამოვიდა. ნახე გუშინ სადღაც რო იყავი იქ რა კარგად მოიქეცი. აი ეს რო აი შენ ბავშვს დაანახო, რომ ის შეუძლია რამე სასწაულს, კი არ თხო? აი შეუძლია და როდესაც კარგად მოიქცევა, აი რა კარგი იყო, ეგეც უნდა უთხრა. ოღონდაც აი შენ რომ მასე მოიქეცი, აი ეს რომ ძალისხმება რომ დახარჯე, აი რამდენი იშრომე, უნდა იცოდეს რომ ციდან კი არ მოდის ეს წარმატება თუ აღიარებაც, რომ რაღაც შრომის საფუძველზე მოდის და სხვა დროს დაიხარჯება. თიკა არიან შობლები, განსაკუთრებით დედები მე მგონი, რომელსაც ძალიან უჭირთ ხოლმე შვილის შედეგის აღიარება. აი მუდმივად უკმაყოფილოები არიან. აი რაც არ უნდა შვილს გააკეთოს შვილმა, თქვა, რა ნიშანიც არ უნდა მიიღოს, როგორც არ უნდა წარემატოს რაღაც განათლების კუთხით თუ სხვა მიმართულებით, ან სპორტში, ან არ ვიცი, ნებისმიერ სფეროში. მაინც მოუნახავენ ხოლმე შენიშვნას და რაღაცას აუნიშნავენ, რომ იცი რა, ყველაფერი კი კარგი იყო, მაგრამ აი ეს ასე რომ იყო, რაღაცა თმე არ გქონდა კარგად, რაღაცა ის ვერ თქვი, სიტყვა ვერ წარმოთქვი, ანუ ამაზეც რომ გითხრა, ეს რა რამდენად აზიანებს ადამიანს? აზიანებს ადამიანს და ამ დროს ალბათ ჯობს რომ შობლმა თავის თავში ჩაიხადოს, იქ რაღაცა აღიარებები საკუთარ თავთანაც აქვს ალბათ პრობლემა, იმიტომ რომ აუცილებელია ბავშვები ელოდებიან ჩვენს ტაშს, ჩვენს აღიარებას და ძალიან არ მხოლოდ ბავშვები, უკვე დიდობაშიც ადამიანებს შობლისგან ელოდება რაღაცა შეფასება. კი, იმიტომ რომ შობლს ახსოვ ხარ შენ ყველაზე სუსტი და უსუსური და რეალურად შობლისგან აღიარება ძალიან მნიშვნელოვანია. თუნდაც ის რო ახლა მე რო ვიცი რომ დედაჩემი მიყურებს, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა დედაჩემი არ მიყურებს ხოლმე, როგორც წესი ხოლმე თვის. მაგრამ მართლა მნიშვნელოვანი მისგან მოსმენილი
თუნდაც შენიშვნა ძალიან საჭიროა, მაგრამ მართლა უნდა ვიცოთ, ხო, ეკოლოგიურად სუფთა უნდა იყოს ჩვენი შეკებებიც და შენიშვნებიც აუცილებლად, რომ თუ რაღაცა შენიშვნა საძლევ, იქვე რაღაცა შეკებაც უნდა იყოს, რაი ეს კარგი იყო, ძალიან მომეწონა და ასე გააგრძელე. მაგრამ ის არ მომეწონა, ეს არ მომეწონას მიღებაც უნდა ვიცოდეთ, როგორც მშობლებმა, ასევე შვილებმა, აუცილებლად. აი, ვსაუბრობთ, უმთავრესი ერთ-ერთი არის სიმშვიდე, ხო, რაზეც ახლა გვესაუბრები. თუმცა შვიდად ნათქვამი მშობლის მხრიდან შვილის მიმართ, დღეს დაბადების დღეზე არ მიდიხარ, დღეს მეგობრებთან ერთად ვერ გახვალ სასეირნოდ. ესეც არის ალბათ, ხომ, რაღაც აგრესიის. რა თქმა უნდა, არის, ამას აუცილებლად ჭირდება ახსნა, განმარტება, რატომ არ მიდის. ხო, რატომ არ მიდის? ეხლა დაბადების დღეზე თუ არ მიდის, ეს ხომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამე. მაშინ წინაპირობა დავსაჯერ ამით და გამოიწვია იმის მასაქციელმა, ეს მაშინ, ნუ გასაგები შესაძლებელია, მაგრამ აუცილებლად ახსნა უნდა. თუ მეშინია მე როგორც მშობელს, მაშინ რაღაცა დროით მაინც უნდა გავუშვა ალბათ. ეხლა ძალიან ინდივიდუალური ასეთი რამე, მაგრამ ბავშვებს ასეთი რაღაცები ძალიან წყინთ და ასეთი არ გაშვებებით, მე დიდ ძაფებს, ძვირფას ძაფებს წყვეტთ ბავშვებთან. სახიფათო არის ასევე გარდატეხის ასაკში. თუ ჩვენ ამ ძაფებს გავწყვეტთ, მე შეიძლება ვეღარ აღვადგინო. ბჭალებში სამაგიეროს გადაუხდიან ალბათ, ხო? ალბათ, ხო, შეიძლება სამაგიეროს. წდება, უკვე ხვდები, რომ შენთვის სანდო არ არის. შენ ის არ ფიქრობს შენზე, შენ რაც გიყვარს, რაც გსიამოვნებს, იმაზე არ ფიქრობს, არაინტერესებს. ამიტომ ცდილობ, რომ სხვა მიმართულებით წახვიდე, სხვა ადამიანები მოძებნო, ვინც მიგაჩნია, რომ უკეთესები არიან შენთვის და ამიტომ მართლა ძალიან სახიფათოა, აი, კარგად რო ელაპარაკები მოზარდს, მაშინ არის მიშენი და მაშინე ჩვენება რაღაცა და ეს მკაცრად თუ ეტყვი კიდე უხეშად ეს და როდესაც მუდმივად ვამუნათებთ ჩვენ შვილებს, თქვა საყვედურობთ, რაღაც აგრესიას გამოხატავთ, პატივისცემას კარგავენ ისინი ჩვენს მიმართ ამ დროს და თქვა აი ავტორიტეტი აღარ ვართ, აიმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევა რომ უყვირი, ეჭხუბები და ის არ გიჯერებს მაინც თავის ასაკეთებს, ანუ აღარ ხარ მის ავტორიტეტზე. უკვე შეჭვი ამ ყვირილსაც და ყვირილის გარეშე ზოგჯერ ვეღარაფერს ვეღარ გააგებინებ, არის ასეთი შემთხვევაც. მაინც არაფერი მოხდება, ხო, დამფიქრით. ან თუ არ უყვირა, ისე საერთოდ ვეღარ გააგებ. ადამიანურად რო უთხრა, შეიძლება ვეღარ გააგებინო, იმიტომ რომ ის ბავშვი შეჩვეულია მხოლოდ ყვირილით გადაადგილებას, ყვირილით უნდა გამოაფხიზო. ხო, და ეს დამუნათებები არ არის. კარგი, უბრალოდ მე მინდა მართლა მშობლებმაც იცოდნენ, რომ არ ნიშნავს დამუნათება რომ ცუდია, არ ნიშნავს რომ შენიშვნა არ უნდა მივცეთ. უნდა მივცეთ კორექტულად. უნდა არსებობდეს წესები, რაღაცა რომ აი ეს არის ჩვენს ოჯახში არსებული წესი და ჩვენ ასე ვიქცევით. საზოგადოებაში რაღაც წესებს ხო ვასწავლეთ, როგორ უნდა მოიქცე, როგორ უნდა მიირთვა, სად როგორ დაждდე და ასე შემდეგ. ზუსტად ასე ვასწავლით ადამიანად ჩამოყალიბებას. რომ გვაქვს მოვალეობები და თქვა რაღაცა და ასე. და თან ვუხსნით, რომ ჩვენ პასუხისმგებლები ვართ მათ წინაშე, იმიტომ რომ ისინი ჯერ არ არიან ზრდასრულები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ფსიქოთერაპევტი, ჟურნალისტი და ლეზამყვანი თიკა წერეთელი იყო ჩვენი სტუდიის თუ. მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ. Thank you.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ გადაცემას. შემოგვერთდა საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის მომლოცველთა ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი. 9 ივნისიდან 16 ივნისის ჩათვლით ეწყობა მომლოცველობითი და შემეცნებითი ტური ბერძნული კუნძულების სიწმინდეები, ასევე ვისაუბრებთ სხვა დაგეგმილი მომლოცველობითი ტურების შესახებაც. მარიამ, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გვიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. ემზადებით ბერძნული. მე სულ მიხარი. მარიამ, ემზადებით ბერძნული სიწმინდეების მოსალოცად. რა კუნძულები შედის, რომ გვითხრათ და როგორი არის თქვა აი რა მოეთხოვება მომლოცველს, რომელიც აპირებს თქვენთან ერთად წამოსვლას, რა საფუძვლებს წარმოდგენა და როგორ უნდა ჩაერთოს მოკლედ ამ ტურში. ეს არის როგორც თქვენ აღნიშნეთ 9 ივნისიდან 16 ივნისის ჩათვლით ერთკვირიანი ტური არის და არის განსხვავებული იმით, რომ მოიცავს მხოლოდ კუნძულებს. ჩაფრენა არის ათენში, ათენიდან უკვე გადავდივართ ჩვენ სხვადასხვა კუნძულებზე და ვიწყებთ აი ესეთ მომლოცველობით შემეცნებით ტურს. არაჩვეულებრივია, მართლა გამორჩეული არის. არის როგორც სიწმინდეებით უნიკალური, რა თქმა უნდა, ასევე სილამაზით. ამასთან ერთად ჩვენ საშუალებას ვაძლევთ მომლოცველებს, რომ დაისვენონ დიახ, თავისუფალ დროს ვაძლევთ, რომ ისარგებლონ ზღვაზე დაისვენონ. რომელ კუნძულებზეა საუბარი, რომ ვთქვა? ეს არის პატმოსი, ტინოსი, ანდროსი, ევბეა და ეგინა. რამდენ დღეს მოიცავს ტური? 8 დღიანი არის. ჩვენ უფრო მეტად ამ შემთხვევაში გადავადგილდებით გემით, ანუ როგორც კრუიზი ისე გამოკლეს. და ნუ კონსულიდან კონსულზე გადავდივართ. ეხლა ჩვენი კონსული პირველი საიდანაც იწყება, ეს არის პატმოსი. ეს არის უნიკალური რამ. აი მე მაგალითად როდესაც ჩავედი შარშან ამ კონსულზე, აი საუბარი აღარ მინდოდა, იმდენად დამადუმა. ისეთი მოვლენა მოხდა იქ, სადაც იოანე ღვთისმეტყველმა დაწერა აპოკალიფსი, სადაც მოხდა აპოკალიფსის გამოცხადება გამოქვაბულში. აი ზუსტად იმ ადგილას მივდივართ, მივდივართ, სადაც ცხოვრობდა იოანე ღვთისმეტყველი, აი სადაც დადიოდა, ტრაპეზობდა და ასე შემდეგ, ანუ მოციქულის გზას გავდივართ. ამის შემდეგ მივდივართ ტინოსი. ტინოსი არის დედა ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატი, რომელსაც აი ძალიან დიდ პატივს მიაგებენ ბერძნები და არამხოლოდ ბერძნები, მომლოცველები. და რატო გამოირჩევა ეს ხატი? ძალიან ბევრი სასწაული მოუხდინა ამ ხატმა მშობლებს, რომელიც შვილებიც იყვნენ, თქვათ დაავადებულები, რომელთაც აქ ბრძოლა ნარკომანიასთან. აი ქა არის გაკეთებული მაგალითად პორტიდან აძრამდე არის ხალიჩა დაგებული, რომ როდესაც შეისმეს ღვთისმშობელი, ეს ბრუნდებიან ეს ადამიანები და პორტიდან მუხლის ჩოქვით მიდიან დედა ღვთისმშობელთან, რომ მადლობა შესწირონ. ან რამე შესთხოვონ განსაკუთრებით. აი როგორი ის არის, იცით? აი დიდი მანძილია და ამ ყველაფერს მუხლის მოდრეკით ადიან დედა ღვთისმშობელთან და იმართლაც აი ძალიან ბევრი სასწაული, ძალიან ბევრი ადამიანი განუკურნებია, ძალიან ბევრი განუკურნებია ნარკოტიკებთან დამოკიდებულება ვისაც აქ და ასე შემდეგ, ნუ ვისაც რა აწუხებს და რა უნდა რომ სთხოვოს ღვთისმშობელს. საბერძნეთის ტურს იმეორებთ ხოლმე ხშირად, თუმცა ვთქვათ იცვლება კუნძულები, საბერძნეთში ძალიან ბევრი სიწმინდეა ვიცით ყველა. კორფულზეც ხშირად დადიხართ, ასევე თესალონიკში, სადაც ასევე ბევრი სიწმინდე არის და აი კონკრეტულად ახლა თქვა ივნისში დაგეგმილ ტურზე რომ მკითხოთ, უკვე თქვა არის ალბათ ხომ დარჩენილი ადგილები, ვისაც სურს რომ მოგმართოთ და შემოგიერთდეთ, თუ არის ამის საშუალება ჯერ კიდევ? ჯერჯერობით არის ადგილები რომ დავამატოთ, მომლოცველების სურვილი თუ იქნება აუცილებლად დავამატებთ. მაგრამ უნდა იჩქარონ, იმიტომ რომ ბილეთის ფასი ძვირდება და შეიძლება უკვე ბილეთიც აღარ იყოს. ფასი რაც უკვე ადრე აი ფრენარი თბილისიდან არის ფრენა და ძალიან დიდი მოთხოვნა არის ამ ავიაკომპანიიდან, იმიტომ რომ არის პირდაპირი რეისი თბილისი ათენი. და დანარჩენი დეტალები თქვათ, რაც აინტერესებთ, უკვე პირადად შეიძლება მოგმართოთ და თქვათ იქ ყובה შედის, არ შედის, რა შედის კიდე. უფრო მაქსიმალურად ყველა ისეთი პროგრამა, რომ ადამიანები ჩვენთან ერთად რომ მოდიან, არ ზრუნავენ, აი ხლა სად ვივახშმებთ, ხლა სად უნდა დავისვენოთ და ასე შემდეგ, ანუ სრულად მოი
იცავს ჩვენ მომსახურეობა. ეს არის ფრენა, ეს არის 4-5 ვარსკვლავიანი კარგი სასტუმროები ძალიან, ეს არის ვახშამი, გემის ბილეთები, სამუზეუმო ხარჯი, რომელიც იქ არის გადასახადი თანხები, ყველაფერი არის იმ კონკრეტულ თანხაში, რასაც ვასახელებთ შესული. ანუ არაფერზე არ შეჭirdებათ მათ ზრუნვა, რომ აი შემდეგ ჩვენ რამეზე. კიდე დროცისია შერჩეული ივნისი, საუკეთესო დრო არის საბერძნეთში. და ამიტომაც ვაძლევთ თავისუფალ დროს, რომ ისარგებლონ ამით და იქ დაისვენონ ზვაზე. ნამდვილად და წინვალი აღდგომა გვიახლოვდება და აღდგომის ტურები ცნობილია, რომ აკეთებდით წლების განმავლობაში, წელს შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე რა გეგმა გაქვთ? სამწუხაროდ, აი ერთი იყო COVID პანდემიის დროს, რო ვერ წავედით ერთი აღდგომა და ეხლა გვიწევს, რომ თავი შევიკავოთ. მე უფე საბა არის ამ ტურის დეპარტამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელი და მისი ლოცვა კურთხევით მან იზრუნა მომლოცველების უსაფრთხოებაზე, ადამიანების უსაფრთხოებაზე და ამიტომ გვითხრათ თავი შეიკავეთ. დიახ, თუმცა მე ვარ თქვენთან ერთად, საშობაო ტური იყო მაშინ და მოვასწარი ასე ვთქვათ, ახლა იმედი გვაქვს რომ მალე დასტაბილურდება სიტუაცია, დამშვიდდება მსოფლიო და კვლავ გვექნება საშუალება რომ ჩავიდეთ და იერუსალიმში წმინდა ადგილები მოვილოცოთ უფლის საფლავი. მაგრამ აი მე მინდა რომ რაღაცა ჩემი შთაბეჭდილება და ჩემი განწყობაც გაუძია რომ მაყურებელს მართლა საოცრად მოწესრიგებული ტური არის, აბსოლუტური ესე იგი ზედმიწევნილობით და თანმიმდევრულობით დაგეგმილი, არაფერზე არ ზრუნავ. არის ადგილები დარჩენილიო, ხო თან როგორც? ანუ ეს საბერძნეთთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თუმცა იერუსალიმში წელს ვერ ხდება. სამწუხაროდ ომის გამო რას ვიკავებ, მაგრამ აი უფლისნება არის ყველაფერი და ღვთისწყალობით ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, თუ მშვიდობა იქნება, აუცილებლად აგვისტოში მარიამობის ტურს გავაკეთებ. და აი პირველ ბლოკში მოძღვართან საუბრობდით, აი აღდგომის მოსამზადებელ პერიოდზე საუბრობდით და ნუ ლაზარეს აღდგინება ვახსენეთ ბზობა და ასე შემდეგ და მე მიხაროდა შინაგანად რომ ეს ადგილები ნანახი არის. ლაზარეს აღდგინების ადგილი ნანახი მაქვს და უამრავი სიწმინდე რაც არის იერუსალიმში, რაც იყო ასე ზუსტად დაგეგმილი. აი ესე თან დიდი თან დევრულობით არ გამოგვიტოვებია არც ერთი რაც პროგრამაში იყო. აი ხლა ვინც არის სხვა ტურებში ნამყოფი, დამეთან ხდება რომ ხშირად ხდება ხოლმე რომ რაღაცა ისე შეიქმნება სიტუაცია და უწევთ რაღაც ადგილის ამოგდება. ამ შემთხვევაში მარიამთან როდესაც და როდესაც თქვა მე უფესაბას ხელმძღვანელობით არის ეს ტურები დაგეგმილი, იქ ყველაფერი ისევე ზუსტად არის ხოლმე როგორც პროგრამაშია გაწერილი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მარიამ ამ საოცარი შთაბეჭდილებისთვის, ამ საოცარი დღეებისთვის რომელიც იერუსალიმში გავატარეთ და არ მხოლოდ იერუსალიმში ბეთლემშიც ვიყავით. მადლობა მე უფე საბა, მე უფე სანამ მივიყავით, მე უფე გეკმავს ამ ყველაფერს, მისი ლოცვა კურთხევით არაფერი არ ხდება და ამიტომ იქაც რო ვართ წასულები, სუხაზია, ყოველი დეტალი აინტერესებს, ყველაფერი აინტერესებს და სხვათა შორის ის სიმშვიდე ასევე რაც ჩვენ გაქვს, რაღაცნაირად გადამდები არის მთელი ჯგუფის წევრებისთვის. ესე იერუსალიმი ისეთი არის, რომ იქ არ შეიძლება სიმშვიდე არ შეინარჩუნო. იმიტომ რომ გაცოცხლებულ сахарებაზე დადიხარ. აი, იმიტომ არის ახლა რომ сахарება სტანდარტში რომ უსმენ კითხულობ ხო ადამიანის ახშიც сахарებას, აი, როდესაც იმ თავზე მიდიხარ, რომ იცი რომ იქ შენამყოფ, იხარ ყველაფერი გიცოცხლდება. ამიტომ ცოცხალი არის ეს ყველაფერი იქ თვითონ ადგილზე რომ ჩადიხარ და აი ამის წარმოდგენა და აქტმა ძალიან ის არის. დიდი იმედი გვაქვს რომ მარიამობის ტური შედგება. მე ერთმა ინებოს რომ მშვიდობა იყოს, აუცილებლად გავაკეთებ და მარიამობის ტურს აგვისტოში. რა შეიძლება სხვა ტურებს? კვიპროსები საუბროთ კიდევ, ვიცით რომ ხშირად დადიხართ კვიპროსში და კვიპროსის ტურებიც არის ესეთი ძალიან მიმზიდველი და სასურველი მომლოცველებისთვის, ძალიან ბევრი სიწმინდე არის. როდის იგეგმება, ვთქვათ, ახლა ჯერჯერობით არ არის დაანონსებული, მაგრამ აი კვიპროსის ტურზე ზოგადად რა შეგიძლიათ გითხრათ? კვიპროსი ძალიან კარგი სეზონი არის სექტემბერი. ძალიან ცხელა ივნისი, ივლისი, აგვისტო, ძალიან ცხელა და ძნელი არის სიცხეში სიარული. და ამიტომ სექტემბრის 21-დან 28-ის ჩათვლით იგეგმება, რომ კვიპროსის ტური გავაკეთოთ. ისეც ერთკვირიანი ტური არის, მოიცავს იმ ყველა სიწმინდის მოლოცვა, რაც არის დაბრძანებული კვიპროსში. და ასევე როგორც აღნიშნე ამ კონსულზე ვაძლევთ საშუალებას, რომ დაისვენონ ადამიანები, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც აი
აგროვებენ თანხას, რომ მოილოცონ წამოვიდნენ. ის არის მათთვის, თქვათ, აი ზაფხულში ერთადერთი რამ, რომ წამოვიდნენ, აი თქვათ, კვიპროში, თქვათ, საბერძნეთში და მას აღარ აქვს იმის საშუალება, რომ შემდეგ წავიდეს და დაისვენოს ზღვაზე, მთაში და ასე შემდეგ. და ამიტომ ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ, რომ ამ ადამიანმა ის რა დღე გამოიყენოს, მოილოცოს შვიდა წყნარად და ამავდროულად დაისვენოს. და ამის საშუალებას კვიპროსის არაჩვეულებრივი, ესე იგი, ბუნება და თან სექტემბერში საოცარი ამინდია ხოლმე, იძლევა ნამდვილად და ევროპის ტურები დაამატეთ კიდევ, როგორც ვიცით, გერმანიაში იყავით, ასევე გერმანია მოიცავდა გერმანიის 4 ქალაქი, ლუქსემბურგი და ბრიუსელი, ბრიუგე. ბრიუგეში არის თვითონ ქალაქი, მე ძალიან მიყვარს ბრიუგე. ასევე არის ნამდვილად რაღაცა ზღაპრული ქალაქი არის და ასევე არის მან უდიდესი სიწმინდე, სისხლი მაცხოვრის. და იმის მოსალოცად მივიახლეთ, მოლოცველები ჩავედით ამიტომ ბრიუგეში. გაიმეორებთ ამ ტურს? აუცილებლად, აუცილებლად გავიმეორებთ. ხლა იგეგმება ასევე სამხრეთ საფრანგეთი, იგეგმება ბულგარეთი. სადაც სიწმინდეებია დაბრძანებული, აი ეს არის რო ჯვაროსნების მიერ განაწილებული სიწმინდეები, ეს არის იტალია, საფრანგეთი და ასე შემდეგ, აი გერმანიაშიც. ასევე იგეგმება, როგორც აღნიშნეთ, კვიპროსი, ღმერთის წყალობით იერუსალიმი. ესეთი დაუტოვებია, რომელი ქალაქები შედის? ეს არის ნიცა. ნიცა. ესეთ ქალაქებს შევავთლი როცა. მარსელი, ასევე კანა, მაგრამ ეს იცით როგორ არის, ძალიან ბევრი სიწმინდეებია, რომლებიც არ იციან, რომ იქ არის ეს სიწმინდეები დაბრძანებული. და თქვენ აღმოჩენაში მომლოცველებს და მიახლებაში დაეხმარებით. დიდი მადლობა, მარია. მადლობა დიდი. თუმცა მანამდე უახლოესი რაც არის, ეს არის საბერძნეთის სიწმინდეები 9 ივნისიდან 16 ივნისის ჩათვლით. და არის ჯერ კიდევ ადგილები დარჩენილი. დიდი მადლობა მარიამ წარმატებას გისურვებთ საპატრიარქოს რელიგიური ტურიზმის დეპარტამენტის მომოწოლთა ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ გოგიშვილი საუბრობდა სტუდიაში. დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ყველას მშვიდობიან ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდე. ნახვამდის.